მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება ეს კლასიკური ტარო, ჩემი პირველი ტარო, რომელიც ხელში ავიღე, ასე ვთქვათ, რამდენიმე წლის წინ. Და ძალიან მიყვარს ეს ტარო, იმიტომ რომ ძალიან მეტყველია, ძალიან ინფორმატიული და ძალიან ნამდვილია. ესე იგი, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ვისაუბრებთ ვიზე, რა თქმა უნდა, მასზე. აქ არის რამდენიმე კითხვა. Და ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, როგორც გითხარით, შვიდ პოზიციად. Პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: რას ფიქრობს თქვენზე? რას ფიქრობს თქვენზე? ვისაც დაგაინტერესდებათ, შემიძლია რომ აი ამ სქემის მიხედვით გაგიშალოთ ტარო. Რას ფიქრობს თქვენზე? იმიტომ რომ მიმდინარეობს ახლა საჯარო გაშლა და აი პერსონალურად ტაროს გაშლა კიდე სულ სხვა არის, ინდივიდუალურად თქვენთვის რო იშლება, ის არის პერსონალურად ტაროს გაშლა. Პირველი, რას ფიქრობს თქვენზე? მეორე, რას ფიქრობს თქვენს მიმართ? აი თქვენზე რას ფიქრობს ეს სხვა არის და თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი, რას ფიქრობს ეს კიდევ სხვა არის. მესამე, როგორ ურთიერთობას იჩენს, როგორ დამოკიდებულებას იჩენს თქვენს მიმართ? მეოთხე, როგორ დაგიდგებათ გვერდში მომავალში უკვე? მეხუთე, როგორ გამოავლენს საკუთარ თავს? მეექვსე, რა მიზნები ამოძრავებს თქვენს მიმართ? საინტერესოა ხო, რა მიზნები ამოძრავებს თქვენს მიმართ? მეშვიდე, რჩევა კარტისგან, საბოლოო შედეგი, ამ ურთიერთობის საბოლოო შედეგი. ნახოთ, მეშვიდე, აი ესე. რას ფიქრობს თქვენზე? ნახოთ, რას ფიქრობს თქვენზე? ეხლა ამ ეტაპზე ნაჩხუბრები ხართ, ემოციური გარღვევა ჩანს, მაგარი გაბრაზებულია ან ნაწყენი. აბა ვნახოთ კიდევ, დავამატოთ ერთი შეკითხვა. რას ფიქრობს თქვენზე? აი ეხლა უნდა თუ არა თქვენთან კონტაქტი, უნდა თუ არა თქვენთან ურთიერთობის გაგრძელება? არა, ზურგშექცევით არის, ნახეთ. მაგრამ ეს არის დროებითი, დროებითი ზურგშექცევა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ არ უნდა ხართ, შეიძლება ითქვას, რომ კეფაზედაც კი აქვს თვალები და გითვალთვალეთ, გიყურებთ, გაგვირდებათ. მეორე, რას ფიქრობს თქვენს მიმართ? მეორე, რას ფიქრობს თქვენს მიმართ? ეხლა ამ შემთხვევაში, აი დღესდღეობით ფიქრობს თქვენზე, რომ თქვენ დაარდობთ მასე, რომ თქვენ გიყვართ ის და ამითი კმაყოფილია. მართალია თვითონ გაბრაზებულია, თვითონ გაჩუმებულია, მაგრამ ან ხო იცისო თქვენ გეფიქრებათ, თვითონ არ ფიქრობს, მაგრამ სამაგერო თქვენ ფიქრობთ. თქვენ ნერვიულობთ. ის კი ცოტა არ იყოს აი გასწორებულშია და რაღაცნაირად კმაყოფილი, იცი რომ აი ამ კამათიდან რომელიც მოხდა თქვენ შორის, ხო, ის არის გულგრილი, მაგრამ თქვენ იტანჯებით, ასე ვთქვათ. აი ამითი ეს ადამიანი არის კმაყოფილი, აი ცოტა არ მომწონს, იმიტომ რომ თუ სიყვარულს აქვს აქ ადგილი, თუ უყვარხართ მას, არ უნდა აძლევდეს სიამოვნებას, აი ის შეგრძნება რომ თქვენ დარდობთ, რომ თქვენ რაღაცას განიცდით. ეს აღარ არის სიყვარული, ეს აღარ არის პატივისცემა. მესამე, როგორ ურთიერთობას იჩენს თქვენს მიმართ? აბა ნახოთ ერთი, როგორ ურთიერთობას იჩენს თქვენს მიმართ? ო, როგორ რაღაცა მანიპულატორი. თქვენ გაყვარებთ თავს, ფაქტიურად თქვენ გიყვართ ეს ადამიანი, თქვენ ერთი წუთით არ შეგიძლიათ მისგან ცალკე ცხოვრება. აქ ჩანს დიდი გრძნობები, დიდი დამოკიდებულება ამ გრძნობებზე. ეს არ მომეწონა. ეს როგორი გრძნობებია, იცით, როცა ადამიანს სამოძრაო ადგილი აღარ აქვს გონებაში და მთლიანად გამოჭედილია აი ამ გრძნობებით, აი ამ ფიქრებით, კონკრეტულ ადამიანზე ფიქრებით. შემდეგ მესამე, მეოთხე, როგორ დაგიდგებათ გვერდში? ნახოთ ერთი, როგორ დაგიდგებათ გვერდში? ამ ადამიანს გართობა უნდა, მეტი არაფერი. ამ ადამიანს უნდა მხოლოდ გართობა, თქვენთან დროს გატარება. სერიოზულად არ ფიქრობს ეს ადამიანი? აი ეს არის გართობის კარტი, მასხარა ამოვიდა. გართობის კარტი. ეს ადამიანი არაფერს არ კარგავს, დაუჯახებას არ ფიქრობს დღეს, ხართ ერთად და ასე შემდეგ. ერთი წაკეთეთ ეს, ესე გამოვრთავ ამას. ხო, შემდეგ მეხუთე, როგორ გამოავლენ საკუთარ თავს?
ეს ადამიანი. როგორ გამოავლენს, იცით რა არის, ძალიან მაცდურია რა. ხო შეგაყვარათ თავი, აი ასეთია. ძალიან ისე ადვილად შეუძლია, რომ აი გაიბუტება, მერე მოვა, ვითომც არაფერი გაიცინებს, გაიღიმებს, მოგეხვევათ, რაღაცა საჩუქარს მოიტანს და მორჩა, ორივეს გავიწყდებათ. ეს ერთგვარი манипуляციაა. ადამიანი, რომელიც თქვენს манипуლირებას ახდენს, აქვს ამ ურთიერთობაში დიდი გრძნობები ტრიალებს. კი, მიზიდულობა ნამდვილად არის, დიდი მიზიდულობა. ცოტა ეს არ მომწონს, გადაჭარბებული მიზიდულობა. ამავე დროს ჩანს დიდი სიყვარულიც. გესმით? თქვენი მხრიდან უფრო. თქვენ დაიღალეთ ამ ურთიერთობით, ხო? ამ გრძნობებით თითქოს დაღლილი ხართ. შემდეგ ვნახოთ ახლა მე-6-ზე. მე-6-ზე ეს არის რა მიზნები ამოძრავებს თქვენს მიმართ. რა მიზნები? ადამიანი, რომელიც თქვენს манипуляციას ახდენს, თან თქვენ უყვარხართ, ძალიან ეჭვიანია, ძალიან მესაკუთრეა, რომ თქვენ არ გიშვებთ თავისი ცხოვრებიდან, მას უნდიხართ სათავისოთ. აი ესეთია, მესაკუთრეა. ერთობა თუ ოჯახისთვის უნდიხართ, თუ იმისთვის უნდიხართ, თუ ამისთვის უნდიხართ, თავისთვის უნდიხართ. აი ნახეთ. მე არ ვიცი, თქვენ თუ კმაყოფილი იქნებით, თქვენ თუ კმაყოფილი ხართ, თუ გებულობთ ამ ადამიანს ასეც, როგორიც არის, მაშინ თქვენ ერთად იქნებით სულ. აქ ჩანს საკურთხეველი, თქვენი დაფეხმძიმება, არ არის გამორიცხული, რომ დედა გახდეთ და გვერდით გიდგათ ეს ადამიანი და საკურთხეველი. სამყარო გიდგათ გვერდით, სამყარო ზრუნავს თქვენზე. მე-7 არკანი რჩევა კარდისგან. საბოლოო შედეგი ამ ურთიერთობის. საბოლოო შედეგი ამ ურთიერთობის არის აი ეს, რომ ვღებულობთ ემოციურ მგზნობიარი ადამიანს, რომელსაც უყვარხართ, რომელიც არ არის სტაბილური თავის გრძნობებში. აი ცოტა აი ეს არის, არ არის სტაბილური თავის გრძნობებში, იცით? და აგრეთვე უყვარს მოსაწევი ხანდახან, ხანდახან დასალევიც. აი ეს მოსაწევი და ეს დასალევი თუ აი რაც არის, რაც გონებას განწყობაზე მოქმედებს, გონებაზე მოქმედებს, განწყობაზე მოქმედებს, ხო? აი ძნელია ასეთ ადამიანთან ურთიერთობა, იცით? ხან ისეთია, ხან ასეთია. ვერ გაუგებთ ხან როგორია, ხან როგორია. შეიძლება ერთ დღეს გაბრაზებული მოვიდეს, უკმაყოფილო იყოს, მეორე დღეს მოსიყვარული მოვიდეს. მოკლედ, აი რაღაცა გაურკვევლობებში გამყოფებთ, იცით? ბევრ კითხვის ნიშნებში გამყოფებთ. ნახოთ ერთი, რა ბედნიერებას მოგიტანთ ეს ადამიანი თქვენ. თქვენ ჩახართ აი ასეთი ქალბატონი, ძალიან ჭკვიანი, ძალიან გონიერი, რომელიც ყველაფერს აცნობიერებს. თქვენ ძალიან კარგად იცით ეს ადამიანი. ამ ადამიანის მინუსები, პლუსები ძალიან კარგად იცით. იმასაც აცნობიერებთ, რომ ესეთი პიროვნება, ესეთი მძიმე ხასიათების პიროვნება, რომ მასთან გაგიჭირდებათ ცხოვრება, ამასაც აცნობიერებთ. ხუთი თითივით იცნობთ ამ პიროვნებას. მაგრამ რაშია საქმე? გიყვართ. ძალიან სუფთა გრძნობით გიყვართ ეს ადამიანი. და თქვენ მზად ხართ, რომ არ ვიცი, თავი შეციროთ? თავი შეციროთ? არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ მზად ხართ, რომ ამ პიროვნებასთან გაიაროთ მთელი ცხოვრება, გაატაროთ მთელი ცხოვრება. აბა ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ იქნებით სულ ერთად. რამდენად არის პერსპექტივა? ვიღაცა დარდობს. აი მესამე პიროვნება მოვიდა, რომელიც დარდობს თქვენზე. დარდობს ამ ურთიერთობაზე, რომ არ უნდა, რომ თქვენ იყოთ მასთან. არ უნდა. ეს პიროვნება მოვიდა, როგორც აი დარდიანი. შინაურებიც კი ამჩნევენ, რომ ის დარდობს და სხვა არაფერი არ აინტერესებს. აი ნახეთ. ოჯახის წევრები. მაგრამ ეს არის დროებითი. დრო დაალაგებს ყველაფერს. ვნახოთ, დრო დაალაგებს ყველაფერს და როგორ დაალაგებს, აბა ვნახოთ ერთი. როგორ დაალაგებს დრო ყველაფერს? როგორ დაალაგებს დრო ყველაფერს? ხელი ეშლებათ. ნახეთ, ორი არკანი ამოვიდა.
ორი არკანი ამოვიდა, რაც დაკავშირებულია ემოციებთან, გონებასთან, ტვინთან. Და მეორე ადამიანი ჩანს, რომელიც ავადმყოფურად განიცდის რაღაც სიტუაციას. Სიტუაციას, აი ამ სიტუაციას. Ამ ქალის და ამ მამაკაცის სიტუაციას. ვინ არის ეს ადამიანი? Მესამე პიროვნება ჩანს. Ვინმეს უყარხართ? Ნახოთ. Რაღაცნაირად ხელს უშლის. Აქ ჩანს საკურთხეველის თემა. საკურთხეველის თემა, რომელიც ძალიან, აბა ნახოთ, ამდენად არის რეალური რომ. Არა, არა. Რაღაც ძალიან ისეთი ხელშემშლელი ფაქტორებია. საუბარი მაქვს, ესე იგი, ძალიან ისეთი რთული ურთიერთობა ჩანს ქალსა და მამაკაც შორის. Ამ ქალის დიდი სიყვარული ჩანს, მზად არის რომ იცხოვროს ამ მამაკასთან ცხოვრების ბოლომდე ცოლქმრულ ურთიერთობაში, მაგრამ ამის პარალელურად ჩდება სხვა პიროვნება, რომელსაც უყვარს ეს ქალბატონი. Და ყველაფერს აკეთებს რომ ხელი შეუშალოს ამ ურთიერთობას, არ ვიცი მენტალურად მაგიას ჩართავს თუ რას ჩართავს, ტელეპათიურად ყველანაირად უშლის ხელს და აფრკოლებს ამ ქალს, რომ არ გადადგას აი ასეთი მცდარი ნაბიჯი. ამ ქალმა არ იცის როგორ მოიქცეს, ხმერთო ჩემო, მთელი ცხოვრება არის. მთელი ცხოვრება წაიკითხა, ვიღაცის ცხოვრება წაიკითხა ტარომ. შეიძლება ეხა თქვენ ცხოვრებას მიესადაგა ეს ინფორმაცია და გეცნობათ ვიღაცაზე. შეიძლება ჩანს საკურთხეველი. საკურთხეველთან დაკავშირებით ჩანს შენელება, სტაგნაცია. თითქოს რაღაცა უნდა მოხდეს. ჯვრის წერან რაღაცა, მაგრამ ეს აღარ ხდება. ისმით, აღარ რაღაცა იშლება, რაღაცა საქმე წყდება. აბა ნახოთ. ჯვრის წერა, განვითარების პერსპექტივა. იმპერატორი ქალი ჩანს მარტო, ცალკე. აი, ეს ქალბატონი ჩანს მარტო, ცალკე. მას აქვს სამყაროდან დიდი დაცვა. არავითარი ჯვრის წერა და არავითარი ის არ მოხდება აქ. რა ქვია იმას, ქორწინება, ქორწილი. ასე რომ რაღაცნაირად ხელს უშლის ამ ურთიერთობას სამყარო, შემოკარგებოდა ძალიან გაგრძელდა ინფორმაცია, მინდა გითხრათ. ძალიან გაგრძელდა და მოდით აქ შევწყვიტოთ დანარჩენი უკვე თქვენიცით. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. რაღაცა წამოვიდა ინფორმაცია კონკრეტული ადამიანის ან ადამიანების, რომლებიც არიან ძალიან შეყვარებულები, მეორე მხარე კი ძალიან ისეთი მაზოხისტური, რომელიც სარგებლობს ქალის სიყვარულით და ასე შემდეგ. Ну, რაღაცა ესეთი დანარჩენი თქვენ მოусმინეთ. ესეთი ინფორმაცია იყო, ცოტა არ იყოს დამღალა, ძალიან რთული ინფორმაცია იყო. დიდი მადლობა რომ მომისმინეთ და იყავით ჩემთან თავიდან ბოლომდე. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ ამი მესიჯებს, დავდგათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ გამოგზავნით შეკითხვებს და ამ შეკითხვებზე აგიტვირთავთ ვიდეოს, გადავუღებ ესე ვიდეოს, აი როგორც ეხლა ვიღებ ვიდეოს და ეს ვიდეო აიტვირთება YouTube-ზე, მაგრამ ის თქვენი ვიდეო გადმოგეგზავნებათ თქვენ ინდივიდუალურად, ვინაიდან თქვენი შეკითხვები თქვენ შეკითხვებზე იქნება გადაღებული. მოკლედ აი ესეთი ფორმატი იქნება, ვისაც გააცხობთ, რა თქმა უნდა. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.